მშობლები იაშვილის კლინიკის წინააღმდეგ. ისინი საავადმყოფოს ექიმებს გულგრილობასა და არაკვალიფიციურობაში ადანაშაულებენ. რა ხდება იაშვილის ბავშვთა საავადმყოფოში და მივა თუ არა დავა სასამართლომდე? ვითარებას ჯანდაცვის სამინისტრო შესაბამისი სამსახურის სწავლობს. დასკვნა რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი. დეტალებით კი მარიამ სეთურიძე. ორი წლის ნიკოლოზ ჯანელიძეს იაშვილის ბავშვთა საავადმყოფოში ავთვისებიანი სიმსივნე დაუდგინეს. რამდენიმე ოპერაციის შემდეგ ექიმმა ოჯახის წევრებს შეატყობინა, რომ ბავშვს ერთი კვირის სიცოცხლე ჰქონდა დარჩენილი. დედის, ნათია გელაშვილის დაჟინებული მოთხოვნის შემდეგ ბავშვის ანალიზები თურქეთში გადაიგზავნა. თურქი ექიმების დასმული დიაგნოზი კი განსხვავებული აღმოჩნდა. ექიმიც უგვეუბნებოდა, რომ ბავშვს აქვს ავთვისებიანი სიმსივნე, რომლის ამოკვეთის შემთხვევაშიც ბავშვი დაიღუპებოდა მას მაგიდაზე და ამიტომაც მან ეს ოპერაცია დახურა. სინამდვილეში ბავშვს ჰქონდა კეთილთვისებიანი სიმსივნე, რომელიც ეს იყო მომწიფებული ტერატომა, რომელიც აღარ გაიზრდებოდა თუ ამას ამოკვეთავდნენ. დაზარალებული მშობლების უმრავლესობა კამერასთან დუმილს ამჯობინებს, თუმცა გაჩუმებას არაპირებენ მერაბ, იგივე ბუკა ნიკურაძის ოჯახის წევრები. ბუკას მამიდა სატელეფონო საუბარში განმარტავს, რომ არასწორად დასმულმა ლეიკემიის დიაგნოზმა და ქიმიოთერაპიის კურსმა ბავშვის სიკვდილის პირას მიიყვანა. თავდაპირველად იაშვილის კლინიკაში დაგვიცვეს მწვავე ლიმფობლასტური ლეიკემია, რომლის მკურნალობაც დაიწყო ქიმიოთერაპიის საშუალებით. სავალალო მდგომარეობა გამოიწვია ბავშვში. დღესდღეობით ბავშვი არის პარალიზებული, წართმეული აქვს მარჯვენა ხელი და მეტყველება. ჩინოს აუცილებლად ვაპირებ, როცა ხელში მეჭირება უკვე 100%-იანი დოკუმენტაცია, რომ ბავშვს არ ჰქონდა ლეიკემია. მშობლების ბრალდებებზე პასუხი აქვთ იაშვილის კლინიკაში. საავადმყოფოში აცხადებენ, რომ მერაბ ნიკურაძის დედის ბრალდება უსაფუძვლოა, რადგანაც დიაგნოზი ზუსტად იქნა დასმული. არასწორად დასმული არც ერთი დიაგნოზი არ ახსენდება არც მთავარ ექიმ ივანე ჩხაიძეს. მე არ მახსენდება რაღაც ისეთი შემთხვევა, როდესაც ჩვენს კლინიკაში დიაგნოზი შეცდომით ყოფილიყოს დასმული. სრულიად სხვა შემთხვევა დიაგნოზი, რომელიც დაისვა, მაგრამ ჩვენთან მკურნალობა შეუძლებელია. ეს შემთხვევები რა თქმა უნდა არსებობს. იაშვილის საავადმყოფოს გარშემოატეხილი აჟიოტაჟით ჯანდაცვის სამინისტრო დაინტერესდა. სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების სამსახურში განმარტავენ, რომ ბავშვთა საავადმყოფოში სპეციალური მონიტორინგის ჯგუფი უკვე შესულია და მოკვლევას აწარმოებს. რეგულირების სააგენტომ კომისიურად შეისწავლა იაშვილის სახელობის კლინიკაში პაციენტ მერაბ ნიკურაძისთვის გაწეული სამედიცინო მომსახურებასთან დაკავშირებული საკითხები. სამედიცინო დოკუმენტაცია რეცენზირებისათვის გადაეგზავნა საქართველოს ექიმთა ასოციაციას. რეცენზირების შემდეგ მოხდება ჩვენ დღეს არსებული ინფორმაციის გაანალიზება. ჯანდაცვის სამინისტროს სპეციალური მონიტორინგის სამსახური კვლევის შედეგებს კვირის ბოლოს გაასაჯაროვებს. სერიოზული გადაცნობებისა და დარღვევის აღმოჩენის შემთხვევაში კი ექიმებს შესაძლოა სპეციალური სანქციები დაეკისროთ. შეგახსენებთ, რომ იაშვილის ბავშვთა საავადმყოფო სამედიცინო კორპორაცია ევექსის მფლობელობაშია.